ამაკეთ. ჭიდაობას ვაპირებ და შემწება რა. და იგივეა. ლეკას როგორც იქ უჭირს. ვიცი რომ გამოსვლა უნდა და ვერ გამოვიდა იმის გამო რომ დახმარება აქვს და ეშინიათ რომ არ მოუხსნან იმ პენსიონერებსა და იმ გაჭირვებულებს, ვისაც ორ კაპიკს აძლევს ეს მთავრობა ძაღლმადურად რო უგდებენ რა 30 ლარია თუ 20 ლარია არის. მიტოვებული სოფელი ვართ. 20-25 წელია არც შუქი ქონია, გზა არ არის. სიღარიბე ახლოა მოსული. რვა ოჯახი ვარ და რვაშივე სიღარიბის 30 ლარიანს ვღებულობთ. პრობლემები არის აბსოლუტურად იდენტური, რაც გურიაში, რაც იმერეთში, რაც სხვა კუთხეებში, მასობრივი უმუშევრობა, უსახსრობა, არავითარი ჯანდაცვა, არავითარი სოციალური დახმარება. ნამდვილად მინდა რომ მოვისმინო განსხვავებული ინფორმაცია და თვითონ მქონდეს არჩევანის გაკეთების საშუალება. და მე მაგალითად ეხლა ის თეფშზე რომ დააყადაღეს ეს თეფშები და ის სიამოვნებით დავაყენებდი, იმიტომ კი არა რომ მე მომისყიდიან, მე იმ ინფორმაციის მოსმენაც მაინტერესებს. ჩვენ არავინ ზედ არ გვიყურებს, არც იქით და არც აქეთ.